რაც შეეხება ბიზნესს. აქ არის ძალიან მარტივი რა, ერთობის თემა. ეხლა რატომ ვახსენებ ამას? ომეგა ყველას გახსოვთ. ყველას გახსოვთ ზაზა ოქუაშვილი ბიზნესმენი, რომელსაც შეუვარდნენ დაუხურეს ყველა ობიექტი. პირველი შევარდნა იყო 2004 წელი. ზუსტად მახსოვს, მაგრამ მე არ მახსოვს მაშინ არც ერთი ხმა ამოღებული ხმა ბიზნესმენებისა. მეგობრებო, პატივს გცემთ, მაგრამ 2004-ში მაშინ თქვენ რო ომეგას დადგომოდით გვერდზე, არ იქნებოდა ამდენი 9 წელი. მასაც დღეს ოცნება გვაყვედრის. ესე არ იყო, ახალგაზრდებმა ცირბინეს და ყველა მირბინა. მე ვირბინე და ჩემაც მაკაცებაც ცირბინეს. მაგრამ ამდენი ხანი ყაბა დაღებული გიყურებდი. ბოდიში ბატონებო, თქვენი დრო დასრულებულია.